რელიგია დოჩანაშვილის შემოქმედებაში. ეს თემა იქნება ჩემი კურსში დოჩანაშვილი. განვიხილავთ მთლიანად ბიბლიის გავლენას დოჩანაშვილის შემოქმედებაზე, რომელიც უშუალოდ არის მის შემოქმედებაში. უფრო მეტიც დოჩანაშვილი პირდაპირ ინსპირირებულია ბიბლიური ტექსტებით, რაც მის ინტერვიუებშიც ჩანს, რომ ამბობს და ეს ბიბლიური ინსპირაცია გავლენას ახდენს იმაზე, თუ როგორ წერს და რას წერს. ყველაზე დიდი მისი შრომა სამოსელი პირველი ეფუძნება ფაქტიურად ქრისტეს ცნობილ იგავს უძღები შვილის ან დაკარგული ძის შესახებ, ასეც ეძახიან ამ იგავს. რა არის იგავი? იგავი არ არის ნამდვილი ამბავი, გამოგონილი ამბავია, რომელიც ერთ მთავარ აზრს მოიცავს და ერთ მთავარ აზრს გადმოსცემს. ჩემი კონკრეტული ამოცანა იქნება, რომ დაგანახოთ რელიგია დოჩანაშვილის შემოქმედებაში და კონკრეტულად, რა თქმა უნდა, ბიბლიის გავლენა დოჩანაშვილის შემოქმედებაში.